Ucraina și frontul Ishazis, Elazet, Helic, Ertil, Isev, Donetsk, Solkia, sau ocupația Zalebi, Smogerie, Basada, Kalakis, Dacua, Skievi, strategiul Amucana, Dasa, Helebs. Am amiznis misah, cevat ucrainin și iar Rebul Zalebs, omisculevis Americului, Institutul Samhedroebis, contrșetevistis, Mumzadeba, Surcevs. Ucrainin nobiliarom, Ucraina și Britanului, Challenger, Orisada, Germanului, Leopardis, Tipis, Tankebis, Gamukenebis, Atuis, Samhedro, Musam Sahurebis, Mumzadeba, Daitsu. Rusul irakete bi da bombili soplebi da dasahlebuli raionebi Ucrainis qoveldgheuroba dikca. Gansakutrebul agresia sa okupatsio zalebi Donetskis olkshi ichenen. Es Bakhmutidan 30 kilometrshi mdebare sopeli Belokuzminkova. Okupantebis mier nasroli es 300 tipis raketebi samizneshi skola, sababsho baghi da akhlo mdebare shenobebi moekca. Pastrajdalech nema. Ara unda შესახებ ინფორმაციას ar ფლობთ. Ერთი raketa სკოლას მოხვდა მეორე საბავშვო ბაღს. Panjrebi ჩამსხროულია, სახურავი დაზიანებული. Ucrainași frontis hazis ყველაზე ცხერ წერტილად ისევ დონეცკის ოლქი რჩება. Იქ ბახმუტისთვის ბრძოლა გრძელდება. Საოკუპაციო ძალების მოგერიებასა და ქალაქის დაცვას კიევის სტრატეგიულ ამოცანადას ახელებს. Ამავე მიზნის მისაღწევად უკრაინის შეიარაღებულ ძალებს ომის კვლევის ამერიკული ინსტიტუტის სამხედროების კონტრშეტევისთვის მომზადებას ურჩევს. Უკვე ცნობილია, რომ უკრაინაში ბრიტანული Challenger 2-სა და გერმანული Leopardis ტიპის ტანკების გამოყენებისთვის სამხედრო მოსამსახურეების გადამზადება დაიწყო. Მიუხედავად იმისა, რომ სამხედრო tehnicii scădeți semestan dacă au șirebit, s-a bulogat de scotile bagermire buliararis. Ucrainii sunt ankebis mic odebas Germania, samgerat balti ispiratis kwernebi mouc odeben. Ertobliwi gans hadeba kolegebis saheli Twitterze, Latui Sagaro Sakmeta ministra Madacera. Movuc odept Germania, zda uconebliu gadases Ucrainas Leopardebi. Es auțilebelia Rusetis agresiis și sa cereblat. Ucrainii sta sahmareblat la Europa și mșuidobis strapa dahsaltgenat. Ucrainistul tankebis მიწოდების საკითხის გადაწყვეტამდე დიდმა ბრიტანეთმა კიევს სამხედრო სატრანსპორტო თვითმფრინავი Sea King-ი გადასცა. Ცნობას ბრიტანული სამხედრო საფრენი აპარატების კადრებთან ერთად ქვეყნის თავდაცვის მინისტრი ავრცელებს. Ეს იქნება ძლიერი მხარდაჭერა უკრაინის სამხედრო საჰაერო ძალებისთვის. Ჩვენი თანამშრომლობა კიდევ გაფართოვდება. Მადლობა პრემიერ უოლეს. Ერთად ჩვენ დავიცავთ ზღვებსა და მიწას მთელ ევროპაში. Rusetze zecolis gazdilierebas agrzelebs shertebuli shtatebi. Washingtoni momoval kuiras dametebit sanktsiebs gasamkhodroebuli dajgupebis Wagneris tsinaagde gaamokmedebs, romelits rus samkhedroebs ukrainelebis tsinaagde gbrzolashi ekhmareba. Tetr sakhshi natsionaluri usaptkhoebis samsakhulis tsarmomadgenlis John Kirby's gantsxadebit shtatebis finansta saministrom dajgupeba tskhvil transnatsionalur damneshave organizatsiata nuskhashi ukve sheiqvana. Rusetis წინააღმდეგ სანქციების მეათე პაკეტზე მუშაობს ევროკავშირიც. Სააგენტო როიტერი რამდენიმე ანონიმურ წყაროზე დაყრდნობით იუწყება, რომ სანქციების ახალი პაკეტი სავარაუდოდ რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრის წლისთავზე 24 თებერვალს იქნება მზად. Ამ ეტაპზე ევროკავშირი არ აკონკრეტებს რა ახალი შეზღუდვების დაწესებას აპირებენ. Როგორც ვარაუდობენ, სანქციების მეათე პაკეტის თემის წინ წამოწევას ევროპელი დიპლომატების ნაწილი ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების საგარეო საქმეთა მინისტრების სხდომაზე შეეცდება, რომელიც ხვალ 23 მიარვას არის აგეგმილი. Ევროკავშირს ასევე სურს უკრაინისთვის გადასაცემის სამხედრო მხარდაჭერის 500 მილიონი ევროს ღირებულების მორიგი ტრანშის დამტკიცებას, რომელსაც ამ ეტაპზე უნგრეთი ბლოკავს.